Ახლა მიდა გაჩვენოთ მეორე კლასელი ლილე ბერაიას წერილი სანტას, რომელიც მე გამომიგზავნეს, სანამ სანტასთან მივიდოდა ჩემამდე მოვიდა, შინარს დააკვირდით ძალიან ხოთ. ჯერ თავისუფალი წერა, თავისუფალი რომ არის, ხო, ძალიან კარგი კალიგრაფია აქვს. ჩემი ნატურა არის ვიყო მეცნიერი მასწავლებელი ქართულის მათემატიკის, ბუნების, ქიმიის მასწავლებელი, თან ჩემს მეგობრებთან ერთად გავერთო და ოჯახის ექიმი, ანუ პედიატრი. მინდა ბოდიში მოვუხადო თოვლის ბაბუს, რადგან ცუდად ვიქცეოდი და ყველა საერთოდ ინტერესო არის შემდეგ გვერდზე, გადავშალოთ შემდეგ გვერდზე. Და რა ხდება აქ? მომიტანოს თოვლის ბაბუა მექიმის ფორმა თავისი აქსესუარებით, ვიყო ბეჯითი გამომგონებელი, აი რომ გამოვალ გამომგონებელი, ფეხი ფეხზე გადავიდო და ყავას უსვამდე და ჩავაბარო ჰარვარდში. ერთმა პატარა გოგომ, ერთმა პატარა მეორე კლასელმა გოგომ, თოვლის ბაბუს ძალიან გაურთულა საქმე, მე თუ მკითხავთ, აი ძალიან. ჰარვარდის დიპლომის ჩოვნა უფრო ადვილია, მგონი თოვლის ბაბუისთვის ამ ყველაფერს თან მიმართებაში თუ შედარებით, არა, პირდაპირ ჰარვარდის დიპლომი. მე მინდა ამ ბავშვის დროის მართვის უნარი მომცა, რომ ამდენი რაღაც უნდა გამოვიდეს, ამას სავსებით რეალურად უყურებს და პლუს ფეხი ფეხზე გადაიდოს და ყავას სვამდეს. როგორი სურვილია, მე მგონია, რომ აი ამ გოგონამ, რა ქვია, ლილე ბერაია. ლილემ იცის ბავშვობიდანვე, რა იცი, რომ კენწეროში გატკბილდების. კი, აშკარა. ისწავლის, დარწმუნებული ვარ, ჰარვარდში ჩააბარებს, ძალიან მაგარი გამომგონებელიც გამოვა. ფეხსაცმელზე გადაიდებს. ბევრ კარგ პროექტზეც იმუშავებს და აი ბოლოს ფეხი ფეხზე გადაიდებს და იქნება ესე ბედნიერი, აი ამაყი თავისი შექმნილი საქმეებით. წარმატებები ლილესაც და ყველა იმ პატარასაც, რომელსაც დარწმუნებული ვარ, ძალიან მაგარი სურვილები აქვს ახალი 2023 წლისთვის.